ესე იგი მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში დღეს ჩვენ დავარეაქტებთ სერგო ქართველი ტივის ძველ დის ტრეკს ყლეჯი შენ ხარ ნაღდი ჭიას. დავიწყოთ. ესე იგი სერგო ქართველი ტივიმ ეს დის ტრეკი გადაიღო ძალიან დიდი ხნის წინ, თუ არ ვცდები 4 წლის წინ დაახლოებით. ეს ვიდეო გადაიღო მან თავის ძველი ჰეითერის გამო, ყლეჯის გამო, რომელიც ძალიან დიდი ხანია ჰეითებს ამ იუთუბერს. და ესე იგი, მოდი ეხა დროს აღარ გავწელავ და დავიწყოთ და დავარეაქთოთ. და წავიდა მეგობრებო. ყლეჯი, შენ ხარ ნაღდი ჭია. ცუდად ვარ, ძალიან ღადაობაა იმენა. დაწყებ დაგემძრევა, შეგერყევა თავი. შენ ხარ ნაღდი პიდარასტი, გეცავით რომ აგინებ ყველას. მე და ჩემი ფანები, დედა შენს მოგიყნავ, სომეხს როგორ მეძახი, ქართულიც არ იცი, ქართველებს რომ გვაგინებ, შემართ ცუდად ვარ. მე ხო, შენ ხარ ყლეჯა, იდი, ოპა, წავიდა. ფანების რომ ძალიან კაი დისია ჩემი აზრით. სომეხი ხარ. გააჩნდა სომხეთში ბიჭო! ყლეჯი, შენ ხარ ნაღდი ჭია, დაანებე ჰეითერობას თავი. ნომერს დაწერ დაგემძრევა, შეგერყევა თავი. შენ ხარ ნაღდი პიდარასტი, გეცავით რომ აგინებ ყველას. მე და ჩემი ფანები, დედა შენს მოგიყნავ, სხვების დედებს რომ ეხები, მაგრად დაგენძრევა. ცუდად ვარ. დედა შენი მომწყარი. ჯერ სხვების დედებს რო ეხებიო და მერე დედამისს ეხება. შენ ხარ ცუდად ვარ. წყნერის ბოჭკა. წყნერის ბოჭკა ცუდად ვარ. ეგ მაგარი იყო ძალიან. ონლაინში საქართველოს ჰეითერო მოგიყვან პატრონი. მე ჩემ ო, კაი რა. ცუდად ვარ. შენ ხარ ნაღდი სატანისტი, ეშმაკის რომ გჯერა. ჯოჯოხეთში რომ წახვალ, მერე ბევრს იჯავრებ. ჯოჯოხეთში არის ტანჯვა, ვულკანი და ცეცხლი. წადი ეკლესიაში, სოდები მოინანიე. ა წავიდა. ჯოჯოხეთში ქუჩა ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთი, ჯოჯოხეთი გავიგეთ. ლოლ. იქ სულ დაიტანჯები, ვერასდროს ვერ გამოხვალ. ყლეჯი, შენ ხარ ნაღდი ჭია, დაანებე ჰეითერობას თავი. ნომერს დაწერ დაგემძრევა, შეგერყევა თავი. შენ ხარ ნაღდი პიდარასტი, გეცავით რომ აგინებ ყველა. პიდარასტი. დედა ჩემი ცუდად ვარ და რადაირად ძახის. დედა შენს მოგიყნავ, იუთუბიდან გააჯვი, შეუზრდელო ყლეო. მეტი ცუდად ვარ, მოდი ვაფშე ყურსასმენებს მოვიხსნი, მირჩევნია. მე ნიკა სერჯი ჯენგო ზიპე რა და სხვები. რა და გიშავე. ხო ისე ამ ხალხს აჰეითებდა რო იცოდეთ. ეს ვიღაცა ყლეჯი, ნიკა თიემჯეს აჰეითებდა, კიდე ჯენგოს და ასე შემდეგ ყველას აჰეითებდა რო იცოდეთ. დაგენძრევა! დაგენძრევა და ბოლო ხმაზე რო ყვირის. ცუდად ვარ. გეცავით რომ აგინებ ყველას. მე და ჩემი ფანები, დედა შენს მოგიყნავ. კაი რა. არმია აუ ეს სერგო არმია ნომერ პირველი არა, კრინჯობაა ძალიან. ჩვენი საწავი მოვდივართ, დედა უნდა მოგიყნა, გაჯვი და გასრიალდი, ახვიე აქედან, სამსომხეთში შებოზო, ქართული არ იქცევი. ცუდად ვარ. ყლეჯი, შენ ხარ ნაღდი ჭია, დაანებე ჰეითერობას თავი. ნომერს დაწერ დაგემძრევა, შეგერყევა თავი. შენ ხარ ნაღდი პიდარასტი, გეცავით რომ აგინებ ყველას. დაალაიქეთ ეს აუ არა ძმა. გამოიწერეთ არხი.. ეს ბოლოს რო იძახის დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხიო, ეს რა პონტია ძმა, კაი რა. ცუდადო არ ეს დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. კაი რა, ცუდადო არ. და ესე იგი მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. ვიცი ძალიან კარგი ვიდეო არ გამომივიდა, აუდიოც კარგად არ ჩაიწერა, ვიცი კომენტარებში არ გამომიხტეთ ეხლა. ასევე ორიგინალი მაგ მუსიკის ლინკი იქნება აღწერილობაში, თუ გინდათ რომ მოусმინოთ. ასევე დამიწერეთ კომენტარებში რას იფიქრებთ ამ რეაქციის ვიდეოებზე, კიდევ გადავიღო თუ არა. ასევე ამ ბოლო ხანებში ძალიან ბევრი გამომწერები მაკლდება, იმედია მაგასაც გამოვასწორებთ. და იმედია მალე 2000 გამომწერზე ავალთ, ხო და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გავედი აბა ჰეთ და მაგრად აბა და ვსო, გავედი დავისვენო ეხლა..